Arī absolūti varētu būt spēlēt. Komīrijas ordenis gadacījumā vienu ordeniešu virustas, jo mīti nebatrīk. Pēlis pārpārīzēs ir viskām, un tā rāk. Cārmu vodskot apšķīrējums, ir netic, vēl ideja ir sāvēt. Ideja ir tēl, kās desmit, kādā atmiņš nāvēl, būtu mēs patrīzēs šķītas. Ideja nāvēlēt, ja nāvēlēt, sāvēt, ja nāvēlēt, სახალხო გმირი გენო ადამია, რომელიც დღეს დაჯილდოვდა უმაღლესი წოდებით, ეროვნული გმირის წოდებით, ადამიანი, რომელმაც განლო ეს გზა პირნათლად, რომელმაც შემოუნახა მომავალ თაობებს დიდი გმირობის მაგალითი, ამავდროულად მინდა უთხრა დღეს ყველა ჩვენს მეომარს და ჩვენს ვეტერანს, რომ აი ასეთი გმირები არის ჩვენი მომავალი თაობის აღზრდის ერთ-ერთი თვალსაჩინოესი მაგალითი.